Portugalosებმა კიდევ ერთხელ დაამარცხეს რუსები და მე-11-ით მოიგეს რაგბის ევროპის ჩემპიონატი. ახლა მთელი ყურადღება მსოფლიო რაგბისკენ არის მიპყრობილი. გაიხსნება თუ არა დიდი რაგბის ჩაკეტილი საზღვრები. რევოლუციურ ნაბიჯზე სარაგბო სამყარო 22 მაისს იმშელებს. ასე აღნიშნეს ბორჯალოსნებმა რაგბი ევროპის ჩემპიონის რიგით მე-11 ტიტული. ჩვენმა მორაგბეებმა მთელი ჩემპიონატი დაუმარცხებლად გამოლეს და 5 შეხვედრაში მხოლოდ 2 ლელო გაუშვეს. ბოლო ტურში კრასნოდარში ქართველები უკვე ჩემპიონის რანგში ჩავიდნენ, თუმცა თავის ხმაწვიმასა და ძლიერ ქარში ისტორიაში 21-ით მაინც გადათელეს რუსი დათვები, რომლებიც საქართველოს დამარცხებას 1993 წლის მერე ვერაფრით ახერხებენ. ძალიან მნიშვნელოვანი მატჩი იყო. პირველი 40 წუთი კარგად ვერ ვითამაშეთ, მეორეში მოუმატეთ და თამაში მთლიანად ვაკონტროლებდით. კატასტროფულ პირველ ტაიმში არეულ თამაში ქართველებმა ძალიან ბევრი შეცდომა დაუშვეს და მხოლოდ საჯარიმო ლელოთი შეძლეს დაწინაურება. მეორე ტაიმში ჩვენები შედარებით დაალაგდნენ და დათვები განსაკუთრებით შერკინებაში დაჩაგრეს. უხეში შეცდომის შემდეგ რუსები ჯერ ფრანგული ორიაკის ფორვარდმა გიორგი ცუცკირიძემ დაალელოვა, მალე კი კურიოზული ლელო ქუთაისის აიეს უკანა ხაზელმა მირიან მოდებაძემ დადო. ქართველებმა საბოლოოდ 22-6 იმარჯვეს. თული იყო თამაში კორექტირების შეტანა უამინდობისა და ქართველების ძლიერი ზეწოლის გამო. მეორე ტაიმში განსაკუთრებით გაგვიჭირდა. საქართველოს ნაკრები ჩვენს ნახევარზე დამკვიდრდა, რა თქმა უნდა საქართველომ ძალიან კარგად ითამაშა. რუსეთის ნაკრების უელსელი მთავარი მწვრთნელის კომპლიმენტის მიუხედავად უკვე აშკარაა, რომ საქართველოს ნაკრები რაგბი ევროპის ჩემპიონატის დაბალი დონის გამო ვეღარ პროგრესირებს და თუ მეორე დონის გუნდებისთვის ჩაკეტილი კარები არ გაიხსნა, ქართულ რაგბს მომავალში კიდევ უფრო გაუჭირდება. შეუძლებელია რომ მისთვის ეს ვერსია რომელიც გავრცელდა რაიმე ფორმით საინტერესო იყოს გარდა ალბათ ცხვირაბრახილი რამდენიმე ეს რა რეტროგრადი ჩინოვნიკისა რომელიც საკუთარი ცხვირსიქით ვერავის ვერაფერს ვერ ხედავენ ასეთებად მეჩვენება მსოფლიო რაგბის გარკვეული ჩინოვნიკები მესეურები რომელიც თავშიც მომწევდა ესეთი აზრი ასე მკაცრად გააკრიტიკა საქართველოს რაგბის კავშირის პრეზიდენტმა მსოფლიო რაგბის ახალი ტურნირის მსოფლიო ლიგის ფორმატი რომელშიც საქართველოს ადგილი არ აღმოჩნდა მას შემდეგ რაც კრიტიკას ოკეანის სარაგბო ქვეყნებით შეუერთდნენ მსოფლიო რაგბის ახალი ლიგის ფორმატი კიდევ ორჯერ შეცვალა ბოლო ვერსიის მიხედვით მეორე დონის გამარჯვებულს პლეი-ოფის თამაშის და ელიტაში დაწინაურების შანსი ეძლევა. Organizers talk about the Six Nations being the best rugby competition in the world. ორგანიზატორები ამბობენ, რომ 6 ელი საუკეთესო სარაგბო ტურნირია და შესაძლოა ეს სიმართლესთანაც ახლოსაა, თუმცა თუ გსურს რომ განვითარდე, უნდა დაწმუნდე რომ ტურნირში მონაწილეობას ევროპის საუკეთესო გუნდები იღებენ. თუ ეს დაქვეითების სისტემას გულისხმობს, ყველაფერი კარგად უნდა შევისწავლოთ. ინგლისის ეროვნული ნაკრების ავსტრალიელი თავკაცი ერთ-ერთი მათგანია, ვინც მეორე დონის სარაგბო ქვეყნებისთვის მატჩოლის პირველ რიგში საქართველოსთვის 6 ერისა და მსოფლიო ლიგის კარის გაგებას. მხარს ღიად უჭერს, თუმცა სარაგბო სამყაროში ამ რევოლუციურ იდეას დღემდე ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე ჰყავს. ირლანდია, შოტლანდია და იტალია კატეგორიულად მოითხოვენ, რომ რევოლუციური ცვლილების განხილვა 2026 წლამდე გადაიწიოს. საბოლოო გადაწყვეტილებას მსოფლიო რაგბი 22 მაისს მიიღებს. Let's go! Let's go!